მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს მოყვარულებო, ჩემო მსმენელებო, ჩემი ვიდეოების მაყურებლებო. Მინდა პატარა განცხადება გავაკეთო თქვენთვის. Priat arasasemulo განცხადება, მაგრამ ამის მეტი დარდი არ მოგვცეს ღმერთმა. Razaz eșueleba is araris adardebeli. Moglet, gamitehis is ziritadi gwerdi Facebookse, saidanats ve contactebodi tertmanets, saubarimax Facebookse. Aik omib muli messengeri, ta ikidan contact opti tkentan. Ikidan contact comunicatia tkentan. Ho, ese igi pirdapiri chartvebi vkonda online-ში video zarit da ase shemdeg. Ehla, es ahar mohteba im gwerdidan. Ctrot, nu dai bnevit, nu dai gargebit. Ai am gverze gadmodit. Nahet ai ese gamoi ureba. Daros mogaruta gverdi. Da misa marti nahet ai aseti ikneba misa marti. Daros gverdi. Facebook.com. Tahrili hazi. Daros gverdi. Es misa marti mititebuli ikneba. Qoveli videos kemot. Es ahali misa marti. Qoveli tkentagani chemtvis zalyan zvirpasia. Chemi gamomtseri. Ძალიან ძვირფასები ხართ, ჩემო მეგობრებო, ამდენი ხნის მანძილზე ჩვენ ერთად ვიღავით. Და ნამდვილად დამწყდება გული, თუ რომელიმე არ მომწყვება, ასე ვთქვათ. Კარგით, მეც აღარ გავაგრძელებ, ცოტა არ იყოს ხელავ, იმიტომ რომ ეს დღეები ჩემთვის იყო ცოტა არ იყოს აი ესე არასასიამოვნოდ. Სანერვიულო, ვინაიდან დავკარგე აი ასეთი ძვირფასი გვერდი, 5000 კონტაქტი მყავდა. 5000 მეგობარი მყავდა იმ გვერდზე, წარმოიდგინეთ. Da rogor mihitvises, rogor mihitvises, da rogor gamitehes ჩემი გვერდი, რომელსაც წლების მანძილზე ვაგროვებდი ამ მეგობრებს. Მოხდა, რას ვიცავთ, მოხდა, რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. Მინდა დიდი სიყვარულით, დროებით, დროებით დაგემშვიდობოთ და გადმოდით აი ამ გვერდზე. Გადმოდით, ვიკონტაქტოთ, გავაგრძელოთ თანამშრომლობა. Მომავალ შეხვედრამდე დიდი სიყვარულით. Kvenit arologi. Omul vă mulțumesc.